Куртка момитана ро, чудо хар дабла дацекуда, ис марто чемзи ари хо ра. Ик ძალიან беуреби ихунен да, има техмаребода, чем туалеттан да. Ай. Უშველია თქვენთვის გადაურჩენი ხართ ბედუკაძე. მართლა გადამართლა თქვენთვის ადვილია გესმი? არა, თქვენთვის ადვილია, სიამოვნებაში იყავი. გემრიელად იყავი. სანამ დაიწყოთ გადაცემა. მაშინ ჩასვით ბედუკაძე ციხეში და ის ალაპარაკდება. ქალბატონ, რაში ეხება ლადო ბედუკაძე, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. ეს იყო ერთადერთი ნათელი წერტილი ყველა პატიმრისთვის ციხეში, გდანის მერვე დაწესებულებაში. ამას ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით. ყველა აბსოლუტურად, ვინც კიმე შემხვდა გდანის საპატიმროში, სულ ყველა ერთმანეთს უზიარებდით და ერთმანეთს ვეკითხებოდით. ამისთანა პიროვნებას როგორ აჩერებენ ამ სისტემაში? საერთოდ პირველი როცა დაბრუნდებოდა ადამიანი სასამართლოდან, მოგეხსენებათ, каранტინი უნდა გამოიარო და აუცილებელი არისო, ეს დიდი ბედნიერება იყო ლადო ბედუკაძის სვენა თუ ესწრებოდა ამას. ხო და ერთმანეთს ვეუბნებოდით, ბედუკაძის სვენაში მოყევი კი? აუ, მაგრა გაგიმართლა. ეხლა მუსირებს რაღაც ესეთი ხმები, რომ თითქოს ლადო ბედუკაძე მე არ ვიცი, რაღაცა თანხა აიღო თუ არ აიღო, შეიძლება. მე არ ვამტკიცებ არაფერს, ამ კადრებში ვიღაცამ რაღაცა გადაუხადა. ამაზე თვითონ ლადო ბედუკაძე გაგცემთ პასუხს. მე ვსვავ კითხვას, ადამიანურად მოქცევაში პატიმრებთან თანხა გადაუხადა ვინმე ლადო ბედუკაძეს? ყველა პატიმარს ექცეოდა საერთაშორისო გამჭვირვალობა, რომ თითქოს ბედუკაძე მეტი კადრი დადგა და დადგა და ამის გამოც დავსაჯოთ ის ადამიანები, ვინც დაუკვეთა, ვინც შეუკვეთა და გამოვიძიო და გავაკეთე. შემას რომ მოკალითო რა, განაჩენი გამომიტანეს და ეს ლადო კარგახან ეხვეცა ეს ბედუკაძე, რომ მაჩუქეთო რა. მაჩუქეთო. ამას ესწრებოდა იგივე დაშლას და იმას ესწრებოდა ხომ მე ციხის მთავარი ექიმი. ხელისუფლებას გვინდა შევახსენოთ ვლადიმერ ბედუკაძე, ციხის სასტიკი კადრების ავტორი, რომელიც მთავარი პროკურორის წყალობით სრულად გათავისუფლდა პასუხისმგებლობისგან. დღეს ის თავს ჩვენს კოლეგას უწოდებს და მეტიც, მწამებელი დღეს უფლებადამცველის სტატუსითაც სარგებლობს. ბატონ ლადო იყო ის ადამიანი, რომელიც ჩემ შვილთან მაკავშირებდა, რომელიც მაშინ ჩვენ არ ჩაფსვეს ერთ საკანში, მიუხედავად იმისა, რომ ის არასრულწლოვანი იყო. მე პირველ საკანში მომათავშეს каранტინში და ჩემი შვილი მეშვიდე საკანში. მე ჩემ თავზე ნაკლებ მეტად საერთო არ განვიცდიდი, განვიცდიდი ჩემ შვილთან დაკავშირებით. ლადო იყო ზუსტად ეს ადამიანი, რომელიც ამ ინფორმაციებს მაძლევდა და ყველანაირად ცდილობდა, რომ აი ეს თუ რამე შესაძლებლობა ყოფილიყო ეგ შეემსებუქებინა იმ ჯოჯოხეთში, სადაც ვიყავი. ეს იყო, რომ აი каранტინის დაშლა ეს ცნობილი კადრები, ბატონ ვლადიმერის პირადი დამსახურებით მე არ აღმოჩნდი იმ ჯოჯოხეთურ კარიდორში, რომელშიც ყველას ატარებდნენ და მან მომკიდა ხელი და პირდაპირ კამერაში წამოყვანა каранტინის გვერდით წავლით. რისთვისაც ეხლაც მადლობას გეუბნები, მაშინაც მადლობა გითხარი. ბედუკაძემ სულ ახლა მან აღიარა, რომ ის არის სისხლი, სისხლგანი და ხორცი ხორცთაგანი ნაციონალური მოძრაობის. ესე იგი ჩამეკითხებით, მე გეტყვით, რომ ეს პიროვნება იმდენად ნორმალურად ეპყრობოდა პატიმრებს. ესე იგი, მისი მორიგეობის დროს არსებობდა პატიმრების ღირსების აყრა, პატიმრების სემა, პატიმრების შეურაცხყოფა. ყველა პატიმარს ძალიან გვიყვარდა. სწორედ აქ მოხდა, ესე იგი, ჩემი გაცნობა ლადო ბედუკაძესთან. ღამე შუა ღამისას გამოვიყვანა ფუქსის საკნიდან, ჯიბიდან ამოიღო გაუხსნელი კბილის პასა და ჯაგრისი და მომცა იმის საშუალება, რომ კბილი გამეხეთა ჯერეფანში ონკანთან. საერთოდ პატიმრებს სისტემატურად აყენებდნენ შეურაცხყოფას. იქ დედის გენებაზე და ცოლის და შვილების მაგაზე ლაპარაკი არ ამაგ. ზედმეტი, ესე იგი, ლაპარაკის დროსაც იყებოდა კარები საკნის, გაყავდათ პატიმრები, ან იქვე ხდებოდა ცემა. მაგრამ განურჩევლად, ესე იგი, ყველას მიუხედავთ იმისა, თქვა, ვინდა ილაპარაკა, მაგას არავის არ ეკითხებოდა. და სწორედ ლადო ბედუკაძის მორიგეობის დროს ესეთი რაღაც არ ხდებოდა. თვითონ ლადო იყო, ესე იგი, გარანტი ალბათ იმისი, რომ არ მომხდარიყო პატიმრის ღირსების აყრა. მე მესაც გეტყვით. მე მაშინ
Тобо армия вакцина, магаз курат лебас. Запхулис периоди, ко мероса саганши выкавдец. Армоид гене, тевсад гелиан саганши, узда ори каци. Судква чирда, танес карантини сакане, биарис нахеврат падвалши. Хайри, артриалит, да. Сагнис, каре, бикош кинис. Кинис каре, всак, стависи, рецудебули кармушка. Ладос Норигеобис дрос, сеги, айм кармушка, сгияс гуитроебдан, телидрис ганмолобаши, ро. Патим лес, мупсему да. Элементарно, сумпи сашвалеба. Урет зацелс. Сторет Ладос Дахмаребит, Ладом Роцет Медавицкая, политику реакция, Шимчуловис акция, Ладом Кийцис, Радия Саубари, вот сами его фактуры, цинат семеро фактуры, вертки от Геводи, Сатурден, Сномили фактуры, Маземир, Богуенов, Цивиша, Виша, Вахеби. Сторет Дерте Демец, Ладо, Омельц Мовида, Черкава, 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 Омельцкая, Солидарова, Сердце, Мерсти, Гамап Тхиларом, Чемс Амсаканши, Отхода Мецамете. Саканши, куда монтажа были? Видео твали. Чем саканши, куда монтажа были? Мы видим, куда монтажа были. Ладом, все гамма втхала. Слушай, мере, эс даме хмараме, провокации, ори провокации, тавдена ацилевисапис. Это рик, и куда дадгмули, сети сцена. Помирится, сеги, провокации, шедекат, мы, и кинан, что скажем, ну, пелекав. Слушай, дай, ладос, мир. А я информация, вот, информация, мы, фактурат, гада марчина, да, пейта, бешем, лехат, свина, малого гада ухода, ладос. Армоудгенели, садисти, да моджала да бедукадзе. Практикулат гмири статусит, эрпинон гадацхотелебит, тавари прокурорис, да раткомудес вицитро варико, мис гадацхотелеба, ихна гашобули гарет, уна конкретула такебдес пасухс. Мы висят сакам дешев, ты сроли пасухи с геблоби 20 проб или кит. Арамцту аркцем да арамет мадлиерницкий ярган. Мисиро ам миухедаот им сестия и месит хобими да пирда пиртка. Та араерти патим рис, ро миухедаот им мисаро из чуен физикурат аркцем да и сестрой модио да да. Дагуэла параке бода адамьянура та абарак чик да арау нугеши нет аргатик не бакол куам шуидев да арги есекени есекени эс адамьяне би ариан амбоберу айс амасац ро бедав даро чуэн азоткот гулзгуи кетев да эсэ цука диди сакме ико чуэн туис конкретур ли история би айртет ма пати марма магалитет миамбо ту рогор хавдат из чакуан или садгат сардапши Дребис Гармалубаши, Рогори, Омиб Мули, Гадай Пандин, Схвата Шори Самадамия, Небса Моркши, Абаудне, Мисуале Булепс, Турме, Мерейс, Угад Мухауда, Таб, Мрага Сардапшида, и Рамодени Медреви, Авиода, Мере, Родесац Мовидау, Амбедукадис Моригео, Бистре, Амасука, психикуры проблемы би да дамецхо ме се аймат гила садат се сардапе би сакнис карабе би арис исети ай гисосебиани да ара исети мтле рукареби да се хели мконда о гаყოფილიო да ჩემშულს ვეძახდიო რომ მოდი мама хели მოკიდო რაღაცა და ეს რომ დამინახაო მიხვდა ეგრევე რამ მდგომარეობაში ვიყავი და მომკიდა хели ამიყვანა შემიყვანა ისეთ ადგილას სადაც ეს ბეტონი და ის აღარ იყო ვიღაცის დასაცმელი მომშვა ჩემ მოკლედ მიხედა და ძალიან მიმხედაო და და თან ესეთი რომ აი მე დილამდე დილას მერე ჩემის მენა იცლება ერთ ნახევარ საათად ადრე მოვალ უკან ჩაგიყვან და ასე აი ესეთი კონკრეტული უამრავი ისტორია მოვისმინე ესეთი ინფორმაცია ბევრი მოდის და მეც ხოლოდ კარგი მოდის ამ ადამიანს ცხადია სათ მაშინ ჩასვით ბედუგაძე ციხეში და ის ალაპარაკდება Вот когда мне перевели в камеру, Ладо первый человек, который пришел, я лично сам видел, как за ним фактически, так сказать, маячили двое представителей спецслужб. Но, несмотря на это, он проявил мужество, подошел к моей камере и прямо на его сказал, что он выражает мне солидарность. Моисай в первую очередь благодарит Ладо Бедукадзе. Потому что все заключенные, которые прошли гданскую тюрьму, могут прямо вам сказать, что Ладо Бедукадзе был настоящим, так сказать, я бы сказал, ну, героем. Эс адамьяне, патимцемуло мегобребо, тависим кердит хепаребода адамьяне в цемис дрос, пирдапир шедиода комплекчи администрация стан, холо нацаме ба адамьяне, сигареты, эртигеры сигареты, ктискалоба дагик мебода, гадиода сакутари пулит гидулобда да шемоконда, нацаме патимребитуис бушолатеби шемоконда, ром кинис нарэбзер билацо лилигунен да, თავის მოკვლის პირას მისული მალხაზ არქანია ჩემთან ინტერვიუში ხმამაღლა აცხადებს რომ მხოლოდ ლადო ბედუკაძის მიერ შეგონებით გადარჩა ის სიკვდილს თვითკვლელობით სიკვდილს მადლობთ მოდი ხუიას დავახალიდი შუბში ჩემი ხელი ქალბატონ რა შეეხება ლადო ბედუკაძე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ეს იყო ერთადერთი ნათელი წერტილი ყველა პატიმრისთვის ციხეში გდანის მერვე დაწესებულებაში
ამას ვაცხადებს სრული პასუხის გებლობით. Ყველა აბსოლუტურად ვინც კიმე შემხვდაგს დანის საპატიმროში, სულ ყველა ერთმანეთს უზიარებდით და ერთმანეთს ვეკითხებოდით ამისთანა პიროვნებას როგორ აჩერებენ ამ სისტემაში. საერთოდ პირველი როცა დაბრუნდებოდა ადამიანი სასამართლოდან, მოგეხსენებათ, каранტინი უნდა გამოიარო და აუცილებლად აუცილებელი არ იყო ეს დიდი ბედნიერება იყო ლადო ბედუკაძის სვენა თუ ესწრებოდა ამას. ხო და ერთმანეთს ვეუბნებ ბედუკაძის სვენაში მოყევი კი, აუ, მაგრა გაგიმართლა. Эхла мусирებს რაღაც ესეთი ხმები, რომ თითქოს ლადო ბედუკაძე მე არ ვიცი, რაღაცა თანხა აიღო თუ არ აიღო, შეიძლება. Მე არ ვამტკიცებ არაფერს, ამ კადრებში ვიღაცამ რაღაცა გადაუხადა. Амазе თვითონ ლადო ბედუკაძე გაგცემთ პასუხს. Მე ვსვავ კითხვას, ადამიანურად მოქცევაში, პატიმრებთან თანხა გადაუხადა ვინმე ლადო ბედუკაძეს? ყველა პატიმარს ექცეოდა ადამიანი. Машин часуть ბედუკაძე ციხეში და ის ალაპარაკდება. Так уже, როგორ ასკალოთ ესე დროის ახმა გეკარგებათ რა. ხოლო და ხოლო ამოსულ თქვი საშუალება მქონდა მაშინ, როდესაც ლადო ბედუკაძე იყო მორიგედა. სამწუხაროდ ლადო ბედუკაძე მორიგე იყო ყოველ მესამე დღეს. ცნობილი ლადო ბედუკაძე. დიახ, ცნობილი ლადო ბედუკაძე. აი ლადო ბედუკაძის დროს უკვე შეიძლებოდა ბაბადეთა ხელპირის დაბანა, სიგარეტის მოწევა და ასე შემდეგ. კი ბატონ, გასაგებია. ამას მე ვიცნობ, ვინც ეს კადრები გაავრცელა, ის დანში, როცა ჩვენ ვიმყოფებოდით, მან მუშაობდა. მინა გითხრათ, რომ სხვებიდან განსხვავებით, ყველაზე ნორმალური ადამიანი იყო, ქონდა ჩვენ ურთიერთობები და ბევრი გვისაუბრია ზუსტად ესეთი კადრებზე და ესეთი კადრების მომავალში გამოქვეყნებასთან და ესეთ რაღაც პერსპექტივებზე და ძალიან მიხარია, რომ ამ ადამიანმა ეს გააკეთა და ლადო ბედუკაძეს გულისხმობ, იმიტომ რომ ვიცოდით ჩვენ, რომ ადრე თუ გვიან სისტემა უნდა დაანგრეულიყო ზუსტად აი აქიდან, ციხიდან და ეს ადამიანი მაგისტვის მე ვფიქრობ დიდი ხანია ემზადებოდა და რაღაცა მეც რაღაცეებს გვაქვს ჩვენ ასაუბრები. Миси, я вот раз замсахуши опнис периодчи, этот сашинелебеби არ ხდებოდა, როდესაც ის პასუხს აგებდა რაღაცაზე, რა და. Амитом, რაც არ უნდა ეხლა ილაპარაკონ მას და მას სულს ლაპარაკობს ის ხალხი, ვინც ვთქვათ ბაჩო ახალაიას მისტერის, არა? Да. Веранаერი, ესე იგი, ფაქტი ვერ დადეს მისი აქტიური, თქვა, რაღაცა დანაშაულობს.